Anladım. Panora Temur, gez gavit, çöğen uykofebit, Sakartolos, erde dulamadız, kutkeşi kartol mitazı, kalak sokumşi da, ak uamravi samkhedro pirebiz gverdit, sasiyamonua, samokalako pirebiz, nakho metumedes, rodesat, Sakartolos, svadasva kutkis zarmadgenlebi, xeldamshvenebulebi, chambudian, am dzirdzel kartol mitazı. Anan Temur, tken ra mishnelobas anichem, samokalako pirebiz monatsileobas, am kharis momavali ketedgobis shvenebulobis sakmeshi. Ანუ ჩვენ ეს პირველი ასე ვთქვათ ორგანიზებული ჩამოსვლა არის დღეს რაიონის გამგებლების, რეგიონის გამგებლების. და ამას სისტემატური ხასიათი ექნება, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მარტო პირთი არ ჩამოგვიტანია დღეს. ჩვენ ჩამოვედით იმისათვის, რომ გამგებლებმა თვითონ რაიონის, რეგიონის გამგებლებმა ნახონ ადგილზე რა პრობლემები არის. Ну, მე იმასაც გეტყვით, რომ გარდა ამ რეგიონისა რუსთავის რა გამგებლობამ, მერქი ხალხის მერიამ გამოიჩინა გარკვეული ინიციატივა და საწარმოს გარკვეულ დახმარებას უწევს. Albat ყველა რეგიონი საქართველოსი ყველა ქალაქი თავის წული შეიტანს დანგრეული სოხუმის დანგრეული აფხაზეთის აღდგენის